კონტროლის პალატის ინფორმაციით, ბიძინა ივანიშვილს დაკისრებული ჯარიმების გადახდის ვადა დღეს დღის ბოლომდე აქვს. სასამართლოს მიერ მიცემული 7-დღიანი ვადის ამოწურვის შემდეგ კონტროლის პალატამ სასამართლოს აღსრულების ფურცლით უნდა მიმართოს, რის შემდეგაც პროცედურულად საქმეში აღსრულების ეროვნული ბიურო ჩაერთვება. ივანიშვილის ადვოკატის შალვა თადუმაძის განცხადებით, საახსრულებო ბიურო ფურცლის მიღებიდან 5 დღეში ვალდებულია ივანიშვილს აცნობოს საახსრულებო წარმოების დაწყების შესახებ. მისი თქმით, აბსურდია იმის ვარაუდი, რომ შესაძლოა ივანიშვილის ქონება საზღვარგარეთაც დაყადაღდეს. ქართული ოსნების ლიდერს სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებით 74 მილიონ 325.65 ლარის გადახდა დაეკისრა. კოალიციის ლიდერი ჯარიმის გადახდაზე კვლავ უარს აცხადებს. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოს სასამართლოების მიერ მიღებული დადგენილებები სახელის დაკისრებასთან დაკავშირებით აბსოლუტურად უკანონოა და ვერ აკმაყოფილებს არათუ საერთაშორისო, არამედ შიდა სამართლებრივ სტანდარტებს, გამორიცხულია არსებობდეს დემოკრატიული ქვეყანა, რომლის მართსაჯულებაც აღნიშნულ დადგენილებას კანონიერად ცნობს.